Ciao, mi dautori amaze chemis statias, matchuris sakmaot iseti arapopularul khazze gavi ari amkhriv ra. Ertim khriv me pikro ratkoma pirlokshi. Tsalodoba aris tsatsakhat miugebeli. Visgan sanda ikos. Da aris miugebeli ra, svadashkhonaeri tsalodobis formebi ari ara Johan Galtungis termine rekhres chemi profesia nazelobrev da amas vastavlebo didi khania da. Arsebobs tsalodoba pirdapiri, rats chven nakhet im dges. Arsebobs tsalodoba strukturuli da arsebobs tsalodoba kulturuli. Ერთი არის ძალობა პირდაპირ რომელიც ამ აგრესიულმა ხალხმა გამოავლინა და რა თქმა უნდა დასაგმობია ყველა მომენტში ვინც არ უნდა იყოს ის სასულიერო სამხედრო თუ პოლიციელი თუ ნებისმიერი ადამიანი მაგრამ მეორე არის კულტურული ძალადობა რომელიც მიმდინარეობს ჩვენ საზოგადოებაში ელექტროდებული ლიბერალური ინტელიგენციის მიერ ეს ადამიანები იღებენ მონაწილეობას ძალიან დიდი მეცნიერი იყო ფრანც ფანონი დიდი ანტიკოლონიალისტი მეცნიერი შავკანიანი სხვა შორის ალჟირის განთავისუფლების ომში იბრძოდა და დაწერა ესეთი არაჩვეულებრივი რამდენიმე ნაშრომი როგორ აუპატიურებდნენ ფრანგი იმპერიალისტები ალჟირს რომ ეუბნებოდნენ რომ ქალებო გაიხადეთ ფრანგები და რა ხდებოდა იცით რომ ალჟირელი მეუბნებოდნენ რომ ჩვენ ტრადიციაში არის რომ ჩვენ არ ვიღებთ ახლა იმპერიალისტისგან ამას მე გახდა ვიციო ფანონი გასამოვს ცი ქალი ეუბნება რომ მე გახდა ვიცი შენ მე ვერ მასწავლე გახდა სხვა შორის გენიალური ფილმია ჯილო პონტე კორვოს იმპერიალიზმის ნიშანი ფანონი ამბობს როდესაც რაციონალიზმზე გელაპარაკებიანო უნდა იცოდეო რომ იმპერიალისტი გელაპარაკება შენ რომ შენ უნდა იცხოვრო და მოიქცე ისე როგორც მე ვცხოვრო და ამავე დროს ჩემი მონა უნდა იყო ეკონომიკურად ეს არის ლიბერალური იმპერიალიზმი შენ მოდის როგორც ინვესტორი სინამდვილეში ინვესტორი კი არის მონოპოლია გამუშავებს იმის მიასეთ ფასად როგორც თვითონ მუშაობს აბა ნახეთ თქვენ ამერიკული ამერიკელი მუშა როგორ პირობებს იღებს General Motors-ში და შეადარებს ჭიათურის მუშას. ჭიათურის მუშა არის მონა. აი ყველაფერს თავის სახელი უნდა დავაკოთ. გამოვედით ამ პოსტსაბჭოთა ისრისბიდან რა ქვია. მე ხა იქ ცხოვრობ ამდენი ხანია რა მაიკლ მურის კინოებს უნდა ვნახოთ კიდე და სხვებისაც. მე ფრანც ფანონი ძალიან კარგად აღწერს. კულტურა არის იმპერიალიზმის ერთ-ერთი პირველი ნაწილი. ანუ რუსები წაკეთებდნენ და ჩვენ აღუდექით თავის დროზე მაგას, მაგრამ ლიბერალური იმპერიალიზმი ბევრად უარესია ვიდრე რუსული კულტურული იმპერიალიზმი. ის გეუბნება რომ ის გახდეს გაქცევს მის პროსტიტუტად. ეკონომიურად გარდებს მდგომარეობაში რომ წახვიდე და გახდე მის პროსტიტუტი. და ფანონი ესეთ რაღაცას ამბობს, ძალიან კარგი რაღაც. როდესაც ალჟირელები საბოლოოდ აუჯანყდნენ ფრანგებს, რომლებიც ეუბნებოდნენ რომ გახდეთ, გაიხადეთ და გახდეთ პროსტიტუტები. ალჟირელმა ქალებმა თვითონ გაიხადეს. პონტე კორვოს ფილმში ეს გენიალურად არის გვახარემა ჩვენ ამას წინა. თუმცა თვითონ გვახარეს ხალხთან ეშინია ხოლმე იმპერიალიზმის ლაპარაკი. ჩვენთან ბევრ ლიბერალს ეშინია რომ დასავლურ იმპერიალებს ხელი დაატოს, იმიტომ რომ ვაიმე გრანტებს არ მომცემენ ან იქ ვერო წავალ ცერვის ეწყინება ან რაღაცას და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ ეს ჩამოვიყვანოთ. ხო, მაგრამ ჩვენ ეს ძალიან კარგად ჩამოდის პირდაპირ კულტურული ძალადობაა. ეხლა რა არის? ჩვენაც ჩვენი ტრადიცია გვაქვს პინტოების, ჰომოსექსუალობის საკუთარი ტრადიციები. მე სამ გონია რომ ერთ-ერთი პირველი ლესბოსელიერი ჩვენა ვართ. მაგრამ ეს დასავლური ტიპის ჭრით არ ხდებოდა ჩვენ. ყველა მისი არ უნდა გაიმეოროს. არა, ყველა ეს არის ეს კაცო. ვის არა, ჩვენ გვაქვს ჩვენი ტრადიციები, ამისიც და იმისიც. ყველა ეს არის ამის ტრადიციები და ეხლა გვიმტკიცოს ეხლა ამერიკელმა ერმა, რომელიც 200 წლის არის, რომ ჩვენ ეს არ ვიცოდით რა არის. ჩვენ ეს ბევრად ადრე ვიცოდით, ვიდრე მათ იცოდნენ. ამიტომ აქ არის ლაპარაკი რა არ გამოგვადგენ. ფანელმა თქვა, ალჟირელმა ქალებმა გაიხადეს, ჩაიცვეს მოკლე კაბები, პონტე კორვოს ფილმში გენიალურად არის. შევიდნენ ბარებში და აუფეთქეს ის ბარები ფრანგ იმპერიალისტებს. ანუ ის იმას შინაგანი პრობლემა კი არ ქონდა. იმას ქონდა პრობლემა იმპერიალიზმთან. მე წავიდა და იქ იცოდა კიდევაც როგორც იმას ის პრობლემა არ ქონდა, რომ ის რაღაცა იმ კულტურის მონა იყო. კი, რა თქმა უნდა, ყველა კულტურა ვითარდება. და ჩვენ კულტურასაც ჭირდება განვითარება და ჩვენს განახლება ეს ამაზე იყო თებდალეულების თემა, მაგრამ თებდალეული ილია ჭავჭავაძე ჩემი იყო. არა და ეხლა რომ მოდის ვიღაცა რა ვქნა ფრენსის მაკდონალდი და მეუბნება რომ ჯერ ესეთი ჭამი მაკდონალდის საშინელო რესტორანში, როცა მაქს ჩემი ბევრად უკეთეს საჭმელი, არა? საშინელი ნაგავი. მე რომ მეუბნება რომ იმუშავე ამერიკულ კორპორაციაში და მე შეგვიძლია მონა $100 გავაგიხდი. და იმაში დღეში და ჩემსაც უნდა დაიჭიროს 300 მომავლების საქმე ცუდად არის. ხო. და მე სამე რაც თავარი არის.
ჩვენ გვაქვს ყველაფერი ამის ტრადიციები, არა? მე ვაქვს სხვათშორის წარჩეული ხალხი მუშაობს იდენტობაში და ვიცნობ და რაღაცა ჩემ ცოლი ერთ-ერთი დამაარსებელი ამ ორგანიზაციის და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენ ჩვენი ქართული ჰომოსექსუალიზმი გვინდა. ჩვენ გვინდა აგრეთვე ჩვენი ქართული ტრადიციები, კაიგე? ჩვენ გვაქვს ეს ტრადიციები. ჩვენთან იყო ეს სხვა ფორმით იყო, ეს ისე არ იყო, როგორც მე ვიცი, ბევრი ხალხი რომელიც ციკლებს ამ საკითხებს, არა? ჩვენ ჩვენებური გვაქვს, კაიგე? ჩვენ რაღაცა უცხო სხეულს როცა გვაწვდიან, კაიგე? როცა გვეუბნები, გააკეთე ისე როგორც ამას აკეთებს თომას ერიქსონი. ეს არ უცხო ჩემთვის, კაიგე? მე არ ვიღებ ამას, თომას ერიქსონი რატომ უნდა გავაკეთო, როცა მე ხავდა სერგო ფარაჯანოვი. აა, გენერალური ადამიანი ყავდა სერგო ფარაჯანოვი, მუსიკაში გამიზარდა. ძალიან კარგად ფიქსი სერგო ფარაჯანოვი ბიოგრაფიას ნახეთ, ვიდრე ერიქსონი. თქვა, რა ის ჩემეული იყო. თაცმებაზე გამიზარდა. მე სერგოსკენ ძალიან ახლოს. ეს ერთი მომენტია რა, მე ხა ეს თავისთავად. რა არის ეს კი არ არის აგრესია. მე ვფიქრობ, ამაში ნაწილობრივ იყო აგრესია. კულტურული იმპერიალიზმის მიმართ და არა მაინც და მაინც სექსუალური უსიერთობის მიმართ. თუმცა ესეც იყო და ეს ნამდვილად არ კარგი. ნამდვილად არ, მე ამის მომხრე არა ვარ, არანაირად პირიქით. ჰომოფობია, ისევე როგორც ქსენოფობია და ასე შემდეგ, ცუდი რამეა. მაგრამ ის რომ უცხოს არ იღებს ქართველი და თავისი თუნდა, თავისი მსოფლიოდები, სხვაშორის ეხლა არ მინდა მაინც მამაჩემზე ვაგი, მაგრამ მამაჩემს ერთ-ერთი ბოლო წერილი წვანე მოძრაობის ეკოლოგიაზე. ეს მაღაზია ვაპარავთ. შეიძლება უცხო კონცეფტებით გავუტენოთ ადამიანს თავი. ეს არის კულტურული იმპერიალიზმი. მას თავისით აქვს ვაჟა-ფშაველას ფილოსოფია არსებობს საქართველოში, არა გრიგოლ ხანძთელის არსებობს და ასე შემდეგ. არა, ამ ფილოსოფიაში კმარათ არის სოფლა ახმა ქართული. არ ჭირდება მას თავს მოხოვა. نيكოლოზ შენგელაიამი და გავხსენე. نيكოლოზ შენგელაიზე ავანგარდი. მე არავინ ძალიან არავინ ამინახავს ამერიკაში ხა პირდაპირ გეტყვი ბევრი ისინი მაქვს ნანახი მაგრამ ეს ნიკუშას ბაბუის კინოზე უფრო მაგარი ამანგარდული კინო არ მინახავს ამიტომ არ არის ეს ისე რომ მე ხა მიმდაზო მაგდონ რადგანაც ეს იმპერია რომ ჩემს სოფლიოში ჯარები ყავს და რაღაცა ამასთან ქონდა საქმე 17 მაისს თქვენ არა მე ვამბობ ნაწილობრივ 17 მაისს ჩვენ ქონდა საქმე რა თქმა უნდა პირველ რიგში ძალდობას რომელსაც დაგმოთ ძალდობა დასაგმოვია მაგრამ ჩვენ უნდა გავანალიზოთ, არა, თუ ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ცივილიზებული და განათლებული საზოგადოება ვართ და ყავს სოციალური მეცნიერები, რომელიც ამაზე ფიქრობენ, არის სტრუქტურული ძალადობა, რომელიც ეკონომიკური ძალადობა, არის კულტურული ძალადობა ქართველებზე. კარგი. აი, პირდაპირ ძალადობა, რომელიც უნდა დავუკმოთ. ეს რომ ჩვენი